მე დღეს მოგიყვებით ზღაპარს. Მაგრამ ნებისმიერ მსგავსება რეალურ ადამიანებთან ამ ზღაპარში არის აბსოლუტური შემთხვევითობა. Იყო და არა იყო რა, იყო ერთი ქალაქი. Ამ ქალაქში ცხოვრობდნენ ჩვეულებრივი ადამიანები, როგორც მე და თქვენ. Და მათ ყავდათ ძალიან ლამაზი ბავშვები. Ამ ბავშვებს ყოველს აღამოს მშობლები ძილის წინ ეუბნებოდნენ, როგორ უყვართ ისინი, ხოლო დილას მიყავდათ საბავშვო ბაღებში, სკოლებში, თავად კი მიიჩქარიდნენ თავის სამსახურებში. რატომღაც ამ ქალაქში ბავშვები ძალიან ხშირად ხდებოდნენ ავად. Მშობლები ამას მიაწერდნენ გარდაუვალ ვირუსებს, რომლებიც სკოლაში ან საბავშვო ბაღში ერთი ბავშვიდან მეორეს გადაეცემოდა. ერთადერთი დრო, როდესაც ბავშვები წყვეტდნენ ავადმყოფობას, იყო როდესაც ისინი მიდიოდნენ სოფელში თავისი ბებიის ან ბაბუის სანახავად. ისინი არ იყვნენ ცუდი მშობლები, მაგრამ მათ არ ეგონათ, რომ სუფთა ჰაერი შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე სიმდიდრე. ვინაიდან მათ თავისი სიმდიდრის დათლა არასოდეს არ უცდიათ შეკავებული სუნთქვით. ისინი თვლიდნენ, რომ ჰაერის დაბინძურება არის მეორე ხარისხოვანი და ბავშვებისთვის მათი სიყვარული და პლასტმასის სათამაშოები შეიძლება საკმარისი იყოს, რომ ისინი ბედნიერები და ჯანმრთელები გაიზარდნენ.